გადაროვიდან ვე გურამი რაღაც იყო წარმოუდგენლა ცელხი არარსებული არარსებული ცელხი და ამავე დროს მეტის მეტად დამჯერი იცი ძალიან კეთილი იყო ძალიან კეთილი და მოსიყვარული ძალიან ძალიან მოსიყვარული და ბოლომდე ესე მივიდა კაცობამდე რომ ყოველთვის ჰქონდა რაღაცა მე და მიშაში ძალიან დიდი პატივისცემა დიდი ხაათრი ისეთი კარგი ღირსებიანი ბიჭი იყო ეს როგორ უნდა ვაქო ჩემი შვილი ესე ძალიან მაგრამ ბერ თავისებურებასთან ძალიან დიდი ღირსება ჰქონდა მე რაც თავარია მაგისი სიკეთეები იყო ეს კორიანტელი სიკეთეები სიცით ერთხელ დილით ჩაი გავშალე და გურამი გავაგზავნე პურზე წავიდა პურის მოსატანა და წავიდა და წავიდა უკვე დამთავრდა ჩაიც ყველაფერი და გურამი არაჩანს მე შვადცხას მოდის და მე ვუნდა დედა თუ მიყვარდე მაპატია შენ არ გეწყინოსა მაგრამ ისეთი კარგი საქმე გავაკეთეო რაღაც არაჩვეულებრივიო რა გააკეთებ პურის მაღაზიაში ვიღაც მოკუზული დედა ბებო შემოვიდო თავი ქონდა ბიდები მიწაზეო და ეძებდა ვიღაცის მისამარს და ვერ ეპოვნა ისე შემეცოდა წარმოვიდგინე რომ შენ რო იყო თქვა მაგ დგომარებაში და არავინ არ მოგაქციოს ყურადღებო ავიღე უცებო და ეს შენი პურის ფულიო ტაქსში ჩასვიეს მოხუცებული ქალი და წავედი და ვაპონინე სახლიო და დავაბინავე ისეთი კმაყოფილი ვარო ერთი დღე მშიერი რო ვიყო ნამდვილად მოვითვენო ვიდრე ეს არ გამეკეთებინა ნუ ესე აი ესეთი რაღაცა თავისებურებები ძალიან უხვად ქონდა